Յունգիս ազրիտ ყველა մամակացի ատարებ շինական հեվաս, ხოლო ყველა քალი շինական ადამიანს. Մամակացի շինական քალს სამშვენელის არქეტიპს მამაკაცისთვის, ხო, დუშა რასაც არის, ანუ სამშვენელი. Յունგი ეძახის ანიმას, რომელიც ქალზე პროექცირდება და ის 4 სტადიით ამ ფორმით ვლინდება. პირველია მიწიერი ქალი, მეორეა ქალი, რომელიც შვენიერებას გაზიარებს, ეს არის ელენა. Წმინდა ქალი, რომელიც თავის სისუფთავით აღაქტოვანებს, ეს არის მარია და ბრძენი ქალი, ეს არის სოფია. Ხოლო ასევე ქალში წარმოჩინდება შინაგანი მამაკაცი, რომელსაც იუნგი ანიმუსს ეძახის, რომელიც ქალის წინაშე წარსდგება როგორც ფიზიკურად ძლიერი მამაკაცი, რომლის გვერდით ქალი დაცულად ზნობს თავს, ატლეტური გარეგნობის. Მეორე პოეტი და მწერალი, რომელიც ჩვენიერებას აზიარებს ქალს, ამიტომ უყარდება, სახელმწიფო მოღვაწე და ბოლოს სულიერი მოძღვარი. ეხა იუნგის ანიმის ცნება აერთიანებს რამდენიმე იდეას. ერთს არის ნარცისტული სიყვარული, მე ქალში მიყვარს ჩემი თავი. საკუთარი თავის, საკუთარი თვისებების პროექცირება ხდება ქალზე და იმიტომ მიყვარს ის. მეორე დედის იმაგოს ცნება, რომელიც სხვადასხვა ავტორის მიერ განსხვავებულად იყო აღხმული, მაგრამ ნიშე თვლიდა, რომ ყოველი მამაკაცი თავის თავში დედისგან ქალის ხატს ატარებს და ამ ხატის შესაბამისად მას ან ეყვარება და პატივისცემით იქნება განშვალული ქალის მიმართ, ან და მათ მიმართ ზიზღის გრძნობა ექნება. კარლ ნისერიც მსგავს ას ავითარებდა, რომ კაცს იმ შემთხვევაში შეუყვარდება ქალი, თუ ის მას რომელიმე წინაპარ ქალს აგონებს. შემდეგ არის პირველი სიყვარულის გადატანა სხვა ქალებს. პირველი სიყვარული ქონდა, არ შედგა და მერე შენი ეძებ ისევ პროექცირებ, აი ეს იმას გავს. და მეოთხე ანიმის ცნება, რაზედაც ვილაპარაკეთ, საყვარელი ქალის ტიპი მამაკაცის ფსიქოფიზიკური მეორე ნახევრის ამსახველი ტიპია. და ეყნობა ადამიანის ბისექსუალობის იდეას, რომლის თანახმადაც ჩვენში წამყვანი სქესის გარდა მეორე სქესის არსებობს. და ეს ჰორმონალურ დონეზეც არის, ჩვენ გვაქვს როგორც ქალური, ისე მამაკაცური ჰორმონები. ოღონდ მცირე რაოდენობით. ანუ ჩვენ რაოდენობრივად შესაბამისად სწორედ ის ტიპი გვიზიდავს, რომლის ნაკლებობასაც განვიცდით. თუ დაუშვათ 3/4 მამაკაცური ხარ და 1/4 ქალური, მაშინ შენ ის ქალი მიგიზიდავს, რომელიც 3/4 არის ქალური და 1/4 მამაკაცური. თქვენ არსებთ ერთმანეთს.